საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სტუდიაში ღირებულებითი განათლების პროგრამის ფარგლებში დასკვნითი ღონისძიება გაიმართა. პროექტში მონაწილე სასულიერო პირებს სერტიფიკატები გადაეცათ. ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ გახსნა და ღირებულებითი განათლების პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პროგრამის ფარგლებში სასულიერო პირთა გადამზადების მეხუთე ეტაპი ორი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. აღსანიშნავია, რომ ღირებულებითი განათლების პროექტ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური და განათლების სამინისტრო ერთობლივად ახორციელებენ. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილემ დეკანოზმა გურამ ჭარელაშვილმა. სასულიერო პირმა პროექტის ფარგლებში გამართულ ღონისძიებებზე ისაუბრა. მოგეხსენებათ, რომ საპატრიარქოში რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობდა პედაგოგიკის თვალსაზრისით სასულიერო პირების ტრენინგები. ეს ემსახურება იმ მიზანს, რომ შემდგომში ჩვენ სკოლებში განვახორციელოთ არაფორმალური განათლების ფორმით ღირებულებითი განათლების კურსის გაწოლა. ამისათვის შევიმუშავეთ გარკვეული პროგრამა, რომელსაც მხარს უჭერს მჭიდროდ ამაში არის ჩართული განათლების სამინისტრო. ყოველი ამ კურსის დამთავრების შემდეგ გაიცემა სერტიფიკატები. სერტიფიკატი ასევე ასახავს, რომ განათლების სამინისტროს მიერ არის გაცემული ეს სერტიფიკატები. ამ კურსზე სასულიერო პირები ეცნობიან მეთოდიკას, პედაგოგიკის მეთოდიკას, სწავლობენ მიდგომებს, როგორც ფსიქოლოგიური კუთხით, ასევე ეცნობიან არსებული კანონმდებლობის კუთხით დღევანდელ სტანდარტებს. ასე რომ ამ კურსს დამთავრებული საკმაოდ კვალიფიცირებული პედაგოგის დონეზე წარმართავს საუბრებს და გაკვეთილს მოსწავლეებთან. ვემზადებით აი ამ პროცესის დაწყებისთვის. და დღეს იყო ერთ-ერთი ეტაპი, ერთი ესეთი ჯგუფი, რომელმაც გაიარა ეს კურსი. ტრენინგების კურსი დღეს იყო აქ წარმოდგენილი და მათ მიიღეს სერტიფიკატები. პირველ რიგში მადლობა მინდა გადავხადო საპატრიარქოს განათლების სამინისტროს, რომ მოგვეცა საშუალება გაგველო ეს კურსი, რადგანაც ეს არის ჩვენთვის სასარგებლო, როგორც სასულიერო პირებისათვის. ჩვენთვის საჭიროა, რომ თანამედროვე გამოწვევას აუდგათ ფეხი. მუსიკოლოგიისა და ეთნოლოგიის პრობლემები ამ სახელწოდების სტუდენტთა და ახალგაზრდა მკვლევართა სამეცნიერო კონფერენცია გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში გაიმართა. ღონისძიება ცნობილ ქართველ მუსიკის მცოდნეს, მეცნიერს, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორს, პროფესორ მანანა ანდრიაძის ხსოვნას მიეძღვნა. სამეცნიერო კონფერენციის მონაწილეებს სიგელები გადაეცათ. ღონისძიების ფარგლებში ორი საუკეთესო მოხსენების ავტორი გამოვლინდა. პროფესორ მანანა ანდრიაძის სახელობის პრემია თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის სტუდენტებს ანა სტროგანოვასა და ბესიკ მახათაძეს გადაეცათ. ორგანიზატორთა განმარტებით სამეცნიერო კონფერენცია მიზნად ისახავს სტუდენტებისა და ახალგაზრდა მკვლევრების კვლევითი მუშაობის განვითარებასა და ხელშეწყობას. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, წელს თემატიკა განახლდა და მოხსენების წარდგენის შესაძლებლობა სტუდენტებთან ერთად ახალგაზრდა მკვლევრებსაც მიეცათ. სამეცნიერო კონფერენციის მონაწილეებს სიტყვით მიმართა გალობის უნივერსიტეტის ხელოვნებისა და მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანმა პროფესორმა თამარ ჩხეიძემ. მან ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრა და მონაწილეებს წარმატებები უსურვა. შეგახსენებთ, რომ პროფესორ მანანა ანდრიაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი სამეცნიერო კონფერენცია 2013 წლიდან თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაში იმართებოდა. 2015 წლიდან კი ყოველწლიურად გალობის უნივერსიტეტში ტარდება. დღეს ჩატარდა ცნობილი ქართველი მუსიკის მცოდნის პროფესორის მანანა ანდრიაძისადმი მიძღვნილი სტუდენტური და ახალგაზრდა მკვლევართა კონფერენცია. ეს კონფერენცია ტრადიციულად ტარდება 2013 წლიდან. წელიწად გამოშვებით იგი ტარდებოდა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში, შემდეგ უკვე ეს ტრადიცია გადავიდა ჩვენს უნივერსიტეტში, გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში. ზოგადად ასეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებში სამეცნიერო კვლევითი უნარების განვითარებისთვის.
ხოლო კონფერენცია, რომელიც გარკვეულად კონკურსის ნიშნებსაც ატარებს, ის კიდევ დამატებით მოტივაციას უქმნის სტუდენტს. მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვიპოვეთ ავტორიზაცია, კიდევ უფრო აქტუალური გახდა სტუდენტების ხელშემწყობი მათი მოტივაციის გაზრდისკენ მიმართული ღონისძიებების ჩატარება. მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ჩვენი კონფერენციის ყველა მონაწილეს, რომელთა ძალიან საინტერესო სხვადასხვა შინაარსის და მიმართულების მოხსენებები წარმოადგინეს. აღსანიშნავია, რომ წელს ამ კონფერენციის მასშტაბები გაიზარდა, რაც გულისხმობს იმას, რომ თვითონ მონაწილეთა არეალი გაფართოვდა, კერძოდ კონფერენციაში მონაწილეობა მიიღეს ბაკალავრიატის, მაგისტრატურისა და დოქტორანტურის საფეხურის სტუდენტებმა და ასევე კურსდამთავრებულებმა, რაც განაპირობებს იმას, რომ თვითონ წარმოდგენილ მოხსენებათა თემატიკა არის ძალზე მრავალფეროვანი და საინტერესო პარადიგმები და კუთხეები არის წარმოდგენილი ისეთი სამუსიკო ხელოვნების დარგისა, როგორიც არის მუსიკოლოგია და ეთნოლოგია. დღევანდელი ჩემი საკონფერენციო თემა იქნება გამშვენების შესახებ, საეკლესიო გალობის. ზოგადად ესეთი კონფერენციები ძალიან ხელს უწყობს სფეროს განვითარებას. უკვე არაერთხელ ჩატარდა აღნიშნული კონფერენცია და ძალიან საჭირო არის სტუდენტების განვითარებისთვის. ჩემთვის, როგორც თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის სტუდენტისთვის, ძალიან სასიხარულოა წლევანდელ კონფერენციაში მონაწილეობა. ერთი მხრივ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი სივრცე გამოგვიჩნდა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის სტუდენტებს და ასევე ახალგაზრდა კვლევებს ჩვენი, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი აქტივობისათვის, ჩვენი კვლევების მოხსენებისათვის, გაცნობისათვის ფართო აუდიტორიისათვის და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყოველთვის საამაყოა, რომ მონაწილეობთ კონფერენციაში, რომელიც არის მანანა ანდრიაძის უდიდესი მუსიკისმცოდნის სახელობის. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2024 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 9.2% შეადგინა, ხოლო 2024 წლის პირველი ხუთი თვის ზრდის საშუალო მაჩვენებელი 9.3% განისაზღვრა. ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. როგორც მან აღნიშნა, 2024 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ისეთმა დარგებმა, როგორებიცაა ინფორმაცია და კომუნიკაცია, პროფესიული, სამეცნიერო, ტექნიკური, საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობები, ასევე მშენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება. მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 9.2%. აქედან გამომდინარე პირველი ხუთი თვის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 9.3%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: ინფორმაცია და კომუნიკაცია, ეს გახლავთ პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობის სექტორი, საფინანსო საქმიანობის სექტორი, ასევე შენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება და დამამუშავებელი მრეწველობა. მიმდინარე წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლების ტენდენცია არ დაფიქსირებულა პრაქტიკულად არც ერთ სექტორში. 2024 წლის მაისში საქონლის ექსპორტი შემცირდა, როგორც მოგიხსენებათ, 5.6%, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი შემცირებულია 4%. მიმდინარე თვეში ქვეყანაში დარეგისტრირდა 6300-მდე ახალი საწარმო და აღნიშნული მაჩვენებელი 6%-ით ჩამორჩება წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელს. მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 19%-ით შემცირდა უცხოელი ინდმეწარმე სუბიექტების რეგისტრაციის მაჩვენებელი. დაახლოებით 10.7%-ით გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეგეს გადაწყდა საწარმო და ბრუნვის მოცულობა და 12.822 მილიონ ლარს გადააჭარბა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 14%-ით გაიზარდა სამშენებლო მასალების
იმპორტის მაჩვენებელი. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში და ძირითადად დაკავშირებული იყო საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, თუმცა ასევე სახმელეთო ტრანსპორტის მიმართულებით გარკვეული ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა და შესაბამისი მომსახურების მოცულობა გაიზარდა აღნიშნულ სექტორში და როგორც უკვე აღნიშნე, ზრდის მიმართულებით ერთ-ერთი კონტრიბუტორი იყო დამამუშავებელი მრეწველობის სექტორი. ძირითადად აქ აღსანიშნავია მეტალურგიული მრეწველობის წარმოების მიმართულება, თუჯის, ფოლადის და ფეროშენადნობების წარმოების მაჩვენებლები გაზრდილია მაისში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით 12-ჯერ არის გაზრდილი ფეროსილიკომანგანუმის ექსპორტის მაჩვენებლები, ძირითადად თურქეთის, ალჟირის და ეგვიპტის მიმართულებით. საქართველოს ეროვნულ არქივს რეჟისორ რეზო ესაძის საარქივო დოკუმენტები შეემატა. რეზო ესაძის ოჯახის გადაწყვეტილებით ცნობილი კინოხელოვანის ფილმების კინოფირები, გადასაღები მოედნის ფოტოები და ექსპერიმენტული სტუდია დებიუტის საარქივო დოკუმენტები ამიერიდან ეროვნულ არქივში იქნება დაცული. დოკუმენტების საარქივო წესით დამუშავების შემდეგ მასალა მკვლევართა დარბაზში იქნება ხელმისაწვდომი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არქივში გვაქვს უკვე ბატონ რეზოს მიერ თავად მოტანილი ფილმი, ეს არის ნეილონის ნაძვის ხე, ალბათ ამ ფილმზე საუბარი ზედმეტი იქნება, იმდენად ნაცნობი, საყვარელი და გენიალური ფილმია არამარტო ქართველი მაყურებლისთვის. მოგვიტანა ამ ფილმის ეტალონური ასლები, ასევე კიდე ორი ფილმის, მათ შორის ერთ-ერთი ფილმის საწყისი მასალები, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არქივისთვის. ჩვენ ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, დავამუშავებთ, როგორც კინოფილებს, ასევე წერილობით დოკუმენტებს. აღწევთ საარქივო წესით, შევინახავთ საარქივო სტანდარტებით და შემდეგ უკვე ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ მოქალაქეებს ექნებათ საშუალება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ კინოფილმებზე და ჰქონდეთ თავისუფალი წნომა ამ დოკუმენტებთან. დიდი ხანი ვინახავდი ამ ფილმებს სახლში და რაღაცნაირად ჩავთვალე, რომ ის უნდა დაბრუნებოდა იმ სივრცეს და იმ გარემოს, სადაც ის უნდა იყოს. თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაში პროექტ ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების ფარგლებში რიგით პირველი კონცერტი გაიმართა. მასში ქართველი მუსიკოსები, მათ შორის თამარ ლიჩელი, დავით ალადაშვილი, ვალერიან შიუკაშვილი, გიგი ჭიპაშვილი, ნინო უშიკიშვილი და სულხან გველესიანი მონაწილეობდნენ. კონცერტზე შესრულდა დიდი ქართველი კომპოზიტორების შედევრები, როგორებიც არიან გია ყანჩელი, ვაჟა აზარაშვილი, ბიძინა კვერნაძე, ალექსი მაჭავარიანი და სხვები. ღონისძიების ფარგლებში ახალი ქართული ნაწარმოებების პრემიერა შედგა. ეს გახლავთ ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები, რომლის მიზანია ქართველ კომპოზიტორთა შემოქმედების პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების გაერთიანება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც უმნიშვნელოვანესია იმ ადამიანების, იმ მუსიკოსების როლი, ვინც წასული არიან საზღვარგარეთ, აი ჩვენ ქვეყანას წარმოადგენენ ძალიან ფართო ასპარეზზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ მუსიკოსთა დამსახურება, ვინც საქართველოში მოღვაწეობენ და ძალიან მაღალ პროფესიონალურ დონეზე ემსახურებიან თავიანთ საქმეს. ამი კონცერტია დაგეგმილი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წლების მანძილზე გაგრძელდება ქართული მუსიკის საღამოები, იქიდან გამომდინარე, რომ ქართულ კომპოზიტორთა შემოქმედება საბედნიეროდ ამოუწურავია და ასევე ძალიან დიდია რაოდენობა იმ არაჩვეულებრივი შემსრულებლებისა, ვინც საქართველოში ცხოვრობენ. ძალიან სასიამოვნოა თვითონ ის ფაქტი, რომ ქართველი პიანისტები, კერძოდ ის პიანისტები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოში და მოღვაწეობენ, დღეს შევიკრიბეთ უმეტეს ყველა საკურველია ვერა, მაგრამ უმეტესი ნაწილი და ვასრულებთ ქართველ კომპოზიტორებს. ეს საკმაოდ საინტერესო ფესტივალია, ძალიან პერსპექტიული, ასე ვთქვათ, და მე შევასრულებ გაბუნიას და ხორავას ნაწარმოებებს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი გაიმართა კონსერვატორიის მცირე დარბაზში. ყველა მომსწრენი გავხდით ძალიან საინტერესო პროექტისა, რომელიც თათა ლიჩელის ინიციატივით, სადა კულტურის სამინისტროს და ქალაქ მერის მხარდაჭერით ჩატარდა. მნიშვნელოვანია ეს პროექტი იმ თვალსაზრისით, რომ თათა ლიჩელმა გაგოერთიანა საქართველოს
საქართველოში მოღვაწე მუსიკოსები, პიანისტები და ინსტრუმენტალისტი შემსრულებლები ამ კონცერტში და ჩვენ შევასრულებთ ქართული მუსიკა. მნიშვნელოვანია იმით, რომ ახალმა თაობამ არ დაივიწყოს იძველი მართლა გენიალური პიესები და ეს მართლა საჭირო წამოწყებაა, რომ პოპულარიზაცია გაუკეთდეს და დაინერგოს, რომ პატარა ბავშვებმა ისწავლონ ნაწარმოები და სულ ფიქრობ, რომ პედაგოგებმა უნდა მისცენ თითოეული პიესა, რომ ეს არასდროს არ მიეცეს დავიწყებას. და ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი იმითა, რომ ჩემი პიესა გაჟღერდება პირველად ამ გენიალური ხალხის გვერდზე. განსაკუთრებული კონცერტი ჩატარდა კონსერვატორიის მცირე დარბაზში თათალი ჩელის ინიციატივით. ქართველი კომპოზიტორების ქოლგის ქვეშ გაერთიანდნენ ქართველი არტისტები, შემსრულებლები. ასეთი რომ პირველად ხდება, შესრულდა ძალიან ბევრი ყოველთვის საყვარელი კომპოზიტორის ნაწარმოები და ასევე ბევრი პრემიერაც. ისე ამონა, დარწმუნებული ვარ მსმენელმა, უსურვებ წარმატებას ამ პროექტს, დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი ახალი კომპოზიტორის გამოჩნდება, რომელიც შექმნის ნაწარმოებებს ქართველი და არ მხოლოდ ქართველი შემსრულებლებისთვის. ღონისძიების ორგანიზატორთა განმარტებით პროექტის მიზანია ქართული კლასიკური მუსიკისა და ქართველ მუსიკოს შემსრულებელთა პოპულარიზაცია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების ორგანიზატორია პიანისტი თამარ ლიჩელი.